გამომდინარე იქიდან, რომ შეზღუდვები ეტაპობრივად იხსნება, თქვენ რომელი მათგანის დატოვებას ისურვებდით? Კითხვით მოქალაქეებს მიმართეთ. გთავაზობთ რუბრიკას „ხალხის ხმა TV25-ზე“. ცხრა საათის კომენდანტი რო დარჩენილი ხო, უკეთესი იქნებოდა ჩემი აზრით. თქვენ რატო ფიქრობთ ასე? თავი ბევრად სიმშვიდეც იყო და მოძრაობაც არ იყო, ბუნებამაც დაისვენა და მოიხსნას. რატომ ფიქრობთ ასე? რატომ ფიქრობთ ეკონომიურად არა საშუალება, ხალხი გაუჭირ და ხალხს უჭირს აღარ არის საშუალება. ალბათ რესტორნები ჯერ კიდევ დახურული უნდა იყოს. ტურისტებსაც თუ ჯერ ვერ მივიღებდით, კარგი იქნებოდა. Ну, თავისუფლება ძალიან ამ დაიღოს რაღაცაში არის საქმე, ხო? Там до ყველამ დევიცას უნდა თავი. Ანუ ფიქრობთ, რომ ნაწილებრივ შეზღუდვა უნდა დარჩეს? კი. Я вткот тав шеқдис, эса и туки ძალიან ბევრი და ის არის აი ახალგაზრდებში უფრო სწორად. Пирбаде аучилебеле. Ეს კი დისტანცია. Ну, пирбадеები ლეჟობე საჭირო. Да თქო უნდა пирбаде. Унда იყოს ხალხისგან დისტანცია დაცული, უნდა იყოს ყველა ერთმანეთისგან დაცული. ალბათ დისტანცია უფრო. და სხვა რა შეზღუდვაზე გააკეთებდით აქცენტს? შეზღუდვაზე, რა ვიცი, ნიღბები ალბათ. სამკაცზე მეტი არ უნდა იყოს რა. დახურულ სივრცეში მეტს. ვაიმე, ვერ გეტყვით. ალბათ მაინც ეს პირბადეები და სიფრთხილე, დისტანცია უნდა იყოს ყველა ვარიანტში. რაც არის ამჟამად, ეს ყველა შეზღუდვა უნდა დარჩეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვირუსის გავრცელების ფაქტორები რა თქმა უნდა მოიმატებს ამ ზაფხულში, იმიტომ რომ ძალიან მეტი ტურისტი შემოვა საქართველოში და შესაძლებელია რომ ვირუსმა კიდევ ერთხელ დაგვარტყას და ამიტომ მე მგონი მეორე დაგვარტყას. როგორც ვთქვით, საზღურები ჩაკეტილი უნდა დარჩეს? კი, რა თქმა უნდა. შეზღუდვა ახლა რომელიც იყო გვეყო ამდრომდე. ანდრომდე გვეყო დაწერი შეზღუდვა გვინდა კიდევ? კომენდანტის საათი. ალბათ კომენდანტის საათი. რატო? უფრო იგი იქნება რა ნაკლები მოძრაობა. შეზღუდვა, რა ვიცი, მარშრუტკები ალბათ უფრო. ანუ არ უნდა გაიხსნას მოძრაობა. უნდა გაიხსნას, მაგრამ დიდი ავტობუსები. ვიცი, რომელიც უფრო საჭიროდ არის ჩათვლილი და საჭიროდ მიიჩნია. თქვენ რომელი მიგაჩნიათ საჭიროდ? რომელიც დაგვიცავს ამ ვირუსისგან ყველა საჭირო. ეს უფრო სახელმწიფოს კომპეტენციაა, იმიტომ რომ ესე იგი ევალუაცია რისკების სტატისტიკით ხდება. სტატისტიკიდან გამომდინარე და რისკების დონიდან გამომდინარე უნდა ჩამოყალიბდეს, რისი მოხსნა შეიძლება და რისი მოხსნა არ შეიძლება. საღამოს ალბათ ეს კომენდანტის საათი კარგია, რომ ეს კაფეებში არ იკრიბებიან, რესტორნებში არ იკრიბებიან, უფრო ბევრი ის მგონი იქ იქნება რა, ვირუსის გავრცელება. კომენდანტის საათი მე მგონი უნდა დარჩეს რა. რატომ ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ ხალხი არ იმოძრავებს ღამით და უფრო დაცული ვიქნებით. უნდა დარჩეს ეს პირბადეები, ფერჩატკების სიცხე და შეიძლება ვერ გამოიყენოს ადამიანმა და მაგრამ სადაც საჭიროა იქ აუცილებლად ახლა მაღაზიებში და თავში შეხლის ადგილები სადაც არის აუცილებელი არის ეს ყველაფერი. პირბადეები, სპირტი რა თქმა უნდა და ესეთი საშუალებები რაც ცოტათი მაინც დაგვიცავს.